გამარჯობა, მე ვარ ნატალია ჯუღელი, ხანდახან ჩემ თავს მსახიობს ვეძახი და მგონი ამიტომ ვარ ახლა აქ. ძალიან მომწონს თქვენი ფორმატი, იმიტომ რომ არ არის საყვარელი ფილმი, იმიტომ რომ ყოველთვის საშინლად მიჭირს ფილმის ამორჩევა, ან დასახელება ვთქვა, რომელია ჩემი ფავორიტი ფილმი, ფაქტიურად არც მაქვს მსგავსი. მაგრამ რჩევა ნამდვილად შემიძლია და როგორ თქვა, რაღაც ამოჩემებები მაქვს ხოლმე სხვადასხვა პერიოდში და პირველი ფილმი, რომელსაც გირჩევთ, არის ჩემი ალბათ ყველაზე ხანგრძლივი ამოჩემება. ეს არის ჯონ კასავეტესის პრემიერა. რაღაც პერსონალური კავშირი მაქვს ამ ფილმთან. ვფიქრობ, რომ დავაგვიანე ამ ფილმის ნახვა და სხვა დროს ვერ ვნახე, მაგრამ ალბათ ზუსტად ამიტომ ძალიან მივეჯაჭვე. ფილმი არის თეატრის მსახიობ ქალზე, რომელსაც რა თქმა უნდა ასრულებს ჯენა როულენსი და ჯენა როულენს ერთ-ერთ ინტერვიუში აქვს ნათქვამი, რომ როდესაც მე და კასავეტესმა ვიქორწინეთ, მე წარმომედგინა, რომ მომავალი ლიმ ფონტენი და ალფრედ ლანტი ვიყავი, თუ ანუ ეს არის ამერიკაში ერთ-ერთი ძალიან ცნობილი თეატრალური წყვილი. მაგრამ ისინი გახდნენ ამერიკული დამოუკიდებელი კინოს სახეები, როგორც მოგეხსენებათ. და ეს ფილმი სწორედ ეს მეორე რეალობაა კასავეტესის და როულენსის, ანუ ისინი ოღონდ თეატრში. ფანტასტიკური ფილმია, სხვათა შორის პედრო ალმოდოვარის ერთ-ერთი უსაყვარლესი ფილმია და არ ვიტყვი რაღაცებს, იმიტომ რომ ნახავთ ფილმს, მიხვდებით რატომ არის პედრო საყვარელი ფილმი. და არის ყოველას ურჩევ ამ ფილმის ნახვას, განსაკუთრებით მსახიობებს, იმიტომ რომ ფილმებში მსახიობები ყოველთვის რაღაც ჩარჩოში არიან ხოლმე, თითქოს რაღაცა ისეთი ვარსკვლავები. აქ ფილმი არის ვარსკვლავ მსახიობზე, მაგრამ გმირი არის ძალიან რეალური, ძალიან ხელშესახები და როგორ თქვა, ყველა გაიგებს თითქოს ამ გმირს. მეორე ფილმი, რომელსაც გირჩევთ, არის ძმები დარდენების ყმაწვილი აჰმედი, ან ახალგაზრდა აჰმედი, მგონი ორივენაირად თარგმნეს აქ. და ვფიქრობ, რომ ეს ფილმი არის ფანტასტიკური მაგალითი იმისა და ილუსტრაცია იმისა, თუ როგორ შეიძლება გაგვივდეს არასწორად ჩადებული ან აგრესიულად ჩადებული მარცვალი მშობლისა თუ მასწავლებლის თუ მღვდელის მიერ ბავშვი და რა ფატალური შედეგი შეიძლება მივიღოთ, თუ ჩვენ რაღაცას არასწორად ვასწავლით ბავშვს, ან თუნდაც რაღაცას აგრესიულს ჩავაწვეთებთ მათ და მგონია, რომ საქართველოში უნდა უყურონ ამ ფილმს. ბრწყინვალე ფილმია შარშანდელი უკვე, ქლოი ჟაოს ნომადლენდი. და ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანი რაღაც საერთოს იპოვნის, თუ სწორად უყურებს ამ ფილმს. ძალიან შთამაგონა სერიალმა შემიძლია გაგანადგურო. ეს არის მიქაელა კოელის სერიალი. მიქაელა კოელმა დაწერა ეს სერიალი და არის ნახევრად ავტობიოგრაფიული, თვითონ ასრულებს მთავარ როლს, არის პროდიუსერი, არის რეჟისორი და კიდევ, მე მგონი, ყველაფერი შემქმნელიც ამ სერიალის და რამდენად ასე შეიძლება ღერს ახლა, რომ თითქოს ძალიან ბევრია, ზუსტად ამიტომ მუშაობს ეს სერიალი, რომ ყველაფერი ტრიალებს მიქაელა კოელის გარშემო. ზუსტად ამიტომ არის ძალიან ავთენტური, უნიკალური და ჩემთვის პირადად და იმ ადამიანებისთვის ალბათ, ვისაც ძალიან ბევრი არარეალიზებული იდეა აქვს, მათთვის ძალის მომცემია. იმის და მიუხედავად, რომ რაღაც შენიშნები მქონდა სერიალის მიმართ, ამავდროულად ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა და როგორ თქვა, შთაგონება იყო ერთგვარი, რომ ხო თუ რაღაც გინდა, ალბათ ბოლომდე უნდა გააკეთო. და ბოლოსთვის მოვიტოვე ალბათ ყველაზე ტკბილი ლუკმა, ყველას ვურჩევ, რომ ნახონ მიშა კობახიძის ფილმები, უფროსებსაც და უმცროსებს. არ ვიცი, ჩართეთ ქოლგა, ქორწილი ან მუსიკოსები და რაც კი ჩამოთვალე იმათ შორის, ალბათ მიშა კობახიძეა ის რეჟისორი, რომელსაც თამამად შემიძლია თქვა, რომ უბრალოდ ძალიან ისე ამოვნებთ, ამიტომ აუცილებლად ნახეთ მისი ფილმები. დიდი მადლობა.